ნაგვისზურნასთან გამოვდივარ ხოლმე და ვეძებ ხოლმე ტანსაცმელებს, ხან არის ხოლმე, ხან არა. აი ეხლაც ვიღაცას გადაუგდია ეს ხალათი, მე კი ჩავიცვი. ნაგვისზურნასთან გამოვდივარ ხოლმე იმ დროს, როცა ჩემი თანაკლასელები და ჩემი მეგობრები აქ არ არიან ხოლმე, იმიტომ რომ არ მინდა რომ დამინახონ, რომ ნაგვისზურნიდან ვიღებ რაღაცეებს და ძალიან მძხვენია. სკოლაში დახეული ტანსაცმლით დავდივარ. ერთ ბავშვს არ უნდა რომ წინ უზივარ. გადაჯექი და არ მინდა რომ მე ჩემ გვერდზე მზიხარო ნაგვისზურნიდან ვინც იღებს რაღაცეებსო, რაში მინდა ეგეთი მეგობარი ან თანაკლასელიო. მასწავლებელმა იცის ეს ამბავი? არა, არ ვეუბნები, არ მინდა რომ ჩემ გამო ისინი დასაჯოს. ისინი მართლაც ამბობენ, იმიტომ რომ მე მართლა ნაგვისზურნიდან ვიღებ. გაჭირვება არ არის სამარცხვინო. სამარცხვინო არის შენი თანაკლასელის ქმედება. კახეთში კი ვცხოვრობ, მაგრამ ცხოვრებაში მწვადი არასდროს არ მაქვს ნაჭამი. ბევრი ამბობს, რომ ძალიან გემრიელიაო და ძალიან მინდა რომ გავშინჯო. სულ მშიერი ვარ, მშინშირისგან ხოლმე მუცელი მტკივა ხოლმე. ჩვენ სულ ქირა-ქირა დავდივართ, არც ერთს არ შემოუჭრია მეზობელს, არც საჭმელი და არც არაფერი. ამ სახლში ორი თვის გადმოსული ვარ ქირით. ყველა მეზობელმა იცის, რომ ჩემი ერთი წლის დაიკო მშიერია და ისა ერთხელაც არავის არ შემოუწვდია ფაფა.